შულთან ერთად ვაბარებ ეროვნულებს. და დიდი გოგო მაგისტრატურაში აბარებს წელს, ასე რომ ოჯახიდან სამი ვაბარებ. გადაწყვეტილება მივიღე სულ რაღაც ესე იგი დარეგისტრირების ბოლო დღეს. იმიტომ გადავწყვიტე, რომ საბავშვო ბაღში ვარ ამზელის თანაშემწე და მინდა რომ გავხდი ამზელი. დაწყებითებზე ვაბარებ, პირველი დაწყებითები მიწერი. რედაქტირება რთულია, კი, გრამატიკა უნდა იცოდე კარგად. ეხლა მეც კი მექნება შეცდომები რედაქტირებაში, იმიტომ რომ ის ყველაფერი ნახევარზე მეტი დავიწყებული მაქვს.